საქართველოს პუტინის მაგალითს მიხვდა. Am სათაურით გავლენიანი საერთაშორისო გამოცემა პოლიტიკოს სტატია საქვეყნებს და ვრცლად განიხილავს იმ ანგარიშს, რომელიც აღმოსავლეთ პარტნიორობის სამოქალაქო საზოგადოების ფორუმმა გამოაქვეყნა. Გამოცემა წერს, რომ საქართველოს ხელისუფლება რუსული ავტორიტარიზმის გზასადგას და ყველა სფეროში დემოკრატიის გაუარესებაზე მიანიშნებს. Პოლიტიკო პუტინის რეჟიმისა და ივანიშვილის ოლიგარქიული მართლობის მსგავსებაზეც საუბრობს. Sanam Ucraina sa da Moldova si sahamtipo administrireba izrdeba politikurat polarizebul sakartveloshi dagmavali tendencia. Diktatorebi da autokratiuli rezhimebi ertmanetisgan stavloben da soret aset ragatsas vkhedavt zogiert khveqanashi, mat shoris sakartveloshits. Oțneba autoritățile sărtă și risc gămoțe mișam statiam trebuie să gămoiicoane. Bizină Ivan și risc gunte mas statii să autorii să cartolos mătrobașii de adâne șaula. Martulma partiam să pasuhot tradițiiul propaganda gămoiicoane. Isini își vând că ce bine rom sărtă și risc media se de partniere bise arestor informații să cartolodan cartuli arestam tabrobo organizație biațudian. Ეს არის მტრობა ქართველი ხალხის წინააღმდეგ, რასაც ეს ავტორი, კონკრეტული პირი, აბსოლუტურად გაურკვეველი პირი, აკეთებს საქართველოს წინააღმდეგ. Ეს არის, ასე ვთქვათ, პირდაპირ ყოველგვარ საფუძველს, ყოველგვარ ანალიზს, ყოველგვარ საღარს, ყოველგვარ ანალიტიკურ თუ პოლიტიკურ აზროვნებას მოკლებული. Თუ პუტინის გზას ადგას საქართველოს ხელისუფლება, მაშინ როგორ ხდება, რომ ევროკავშირის უმაღლეს თანამდებობის პირები აცხადებენ, რომ წარმატება აქვს საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე? Ეს ხო ერთმანეთთან საერთოდ არ არის თავსებადი, ამიტომ ზუსტად ის არის სიმართლე, ასაც ჩვენ ვამბობთ, რომ საქართველოს NGO-ები ებრძოდნენ და ებრძვიან ქართულ ტრადიციულ სახელმწიფოებრივ მიდგომებს. Arada politicom estatia აღმოსავლეთ პარტნიორობის ინდექსის მიხედვით დაწერა. 204 გვერდიან დოკუმენტში დეტალურად არის აღწერილი, რომ სფეროში აქვს ქვეყანას დაღმავალი ტრაექტორია. Ირკვევა, რომ დემოკრატიაში არჩევნების სამართლიანად ჩატარებაში, პოლიტიკურ პლურალიზმში, კორუფციასთან ბრძოლაში, ადამიანის უფლებებში, მედიის დამოუკიდებლობასა თუ საბაზრო ეკონომიკაში ყველგან ვითარება გაუარესებულია. Საქართველოს ინდექსის ქულამ ყველაზე დიდი ვარდნა განიცადა აღმოსავლეთ პარტნიორობის 6 ქვეყანას შორის, რომლებიც თემატურ სფეროში შეფასდა. Საქართველო არის მთავარი მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება მოხდეს კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლაში უკუსლა, როდესაც ქვეყანა პოლიტიკურად პოლარიზებულია. Ერთდროს კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის ლიდერმა ქვეყანამ ახლა პრიორიტეტი შეიცვალა და როგორც ჩანს, სხვა ინტერესები დააყენა პირველ ადგილზე. Ანგარიში ცალკეა გამოყოფილი საქართველოში ადამიანის უფლებები და მედია თავისუფლების საკითხი. Დოკუმენტში ნათქვამია, რომ კრიტიკული მედიის დამფუძნებლის ნიკა გვარამიას დაპატიმრებამ წითელი ხაზები გადაკვეთა და ქვეყანაში მედიის დამოუკიდებლობის სტანდარტი მნიშვნელოვნად გააუარესა. Საქართველოში ადამიანის უფლებების მდგომარეობის გაუარესებასთან დაკავშირებით მზარდი შეშფოთება გამოიწვია ოპოზიციურად განწყობილი ტელეკომპანია მთავარი არხის ხელმძღვანელისა და მართველი პარტია ქართული ოცნების დამფუძნებლის ბიძინა ივანიშვილის ცნობილი კრიტიკოსის ნიკა გვარამიას დაკავებამ. Მიუხედავად იმისა, რომ 2023 წლის ივნისში გვარამია პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის შეწყალების შედეგად გათავისუფლდა, თუნდაც ერთი ჟურნალისტის უკანონო პატიმრობა წითელი ხაზია და ადამიანის უფლებების, ისევე როგორც მედიის დამოუკიდებლობის სტანდარტების დაქვეითებას ასახავს. Აღმოსავლეთ პარტნიორობის ინდექსის ანგარიშზე დღეს განმარტება მთავარახთან პროექტის აღმასრულებელმა დირექტორმა გააკეთა. Მან ოცნების მთავრობას ურჩია, რომ დოკუმენტში მოყვანილი ფაქტები სერიოზულად დაღიქვას და პრობლემატური საკითხები გადაჭრას. Მართველი პარტია ამას ტყუილს ეძახის, იმიტომ რომ ამ მოხსენებაში ბევრი კომპლიმენტი არ არის საქართველოს მთავრობის მიმართ. Ამ ინდექსის საქმე არ არის ის, რომ მთავრობას თავზე ხელი გადაუსვას. Მისი მიზანია გამოავლინოს ნაკლოვანებები. საქართველოში კი დიდი სხვაობაა იმას შორის, რასაც მთავრობა აკეთებს და იმას შორის, რის მიღწევასაც სამოქალაქო საზოგადოება ცდილობს. ამიტომ გასაკვირი არ არის, რომ ანგარიშში ბევრი კრიტიკული მოსაზრებაა საქართველოს შესახებ. Როგორ მოხდა, რომ აღმოსავლეთ პარტნიორობის წევრი ქვეყნებიდან ლიდერ საქართველოს დღეს მოლდოვა და უკრაინა უსწრებენ? Ამ კითხვას დღეს საქართველოს არაერთი მეგობარი სვამს ევროპიდან. ევროპარლამენტარი ანა ფოტიგა ამბობს, რომ დასკვნა ქართველმა ხალხმა უნდა გამოიტანოს და ევროკავშირში ინტეგრაციისთვის ხელისუფლებას მეტი მოსთხოვოს.
always visible that Georgia. Ყოველთვის შესამჩნევი იყო, რომ საქართველოს წინამთავრობები ცდილობდნენ მაქსიმალურად დაეახლოვებინათ საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ სტანდარტებთან. ახლა კი პირადად ჩემი შეგრძნებები არაერთგვაროვანია. სიმართლე გითხრათ, ველოდი რომ კანდიდატის სტატუსის მიღების შემდეგ საქართველოს ხელისუფლების მხრიდან უფრო დიდ მობილიზაციას დავინახავდი. ახლა მათი მობილიზაციის დონე საკმარისი არ არის. Ჩვენ ძალიან რთულ დროში ვიმყოფებით და გარშემო ძალიან არასტაბილური მდგომარეობაა. Amitom უძრავად ყოფნა ახლანიშნავს, რომ წინ ვერ მიიწევ. Ოპოზიციას აღმოსავლეთ პარტნიორობის ინდექსის ეს შედეგი არ გაკვირვებია. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ მართველი პარტია შეგნებულად ცდილობს ქვეყნის ევროპული ინტეგრაცია შეაჩეროს. Hibridului democrației este regimul, romanic, sacartul și romanic, care au fost arestați, turul a fost rusul autoritarul regim, da, este o perioadă când unda gaum din Europa. Impactul arabi de romanic, cartul a fost mai mult, nu e knebe, da, mai suple biscuit, e knebe, medic, da, suple biscuit, e mai ciori, rusul, sistemis, șek, miscut, e mai ciori, e tip capio, da, stori, emisar, am trei sacartul smart, am spirit, pe rusetis, sam sa hoși copii, heli suple, romanic, la perioadă, ca emisatul sacartul ar opili. Igive Doneze, razit aris Ucraina, da Moldova, rumat scola pe gaketa, imisat uz realo, čven sahem cipos Arkondes, euroatlantikul integracii sa arabitari realuri, kmetiti șansi. Vela prisamis mizezi aris is regimi, romelic dres sakartveloșia, romelic aradzleus sașualevas democratiei zganuitarebis, mitro mat democratia tauis tauar saptretam trat armoudgenia, trogorski, tavisupal, samartlian arčevnips, čatarabem, pirvelive, mosahovši damarcdebian. Აღმოსავლეთ პარტნიორობის ინდექსის მიხედვით, ევროკავშირთან დაახლოების კუთხით მოლდოვა ლიდერობს. მეორე ადგილზე უკრაინა. საქართველო კი, რომელიც ევროკავშირში ინტეგრაციის კუთხით ამ სამეულ შორის ლიდერი იყო, დღეს მხოლოდ მესამე ადგილს იკავებს.